already wanted to make a film about the coincidences and about how fragile life can be. And I even didn't know what was my starting point of the film. So more or less I was waiting for something, dramatic to happen. And it could have been anything, like a plane crash or, it could be an accident, big accident, could have been an earthquake. And then the 22nd of July in Norway happened. And I thought that this could be my starting point to make a film on this very heavy drama to investigate the role of coincidence and fate. Am კაცს უთქვამს სიზმარი მოიცავთ ერთდროულად უთქვამს რომ მე ხვალ არ გავალ სამსახურში იმიტომ რომ ცუდი რაღაც მესიზმრავ და დარჩა სახლში მეზობლის ქას მოიცა რა ჩაკეტია კარები ამას თან უნდა ამოიღებენ და ნუ მიშლი და უთქვამს ამ კაცისთვის რომ გამიღე კარებიო გარედან ვერ გაუღია და გადასულა ეს კაცი აიმდა და გადმოვარდა და მოკვდა ახლა ვფიქრობ მე რომ შეიძლება რო არ წასულიყო მაინც რაღაცა დამართოდა მაგრამ უფრო მეტი ალბათობა ისაა რომ არ დაემართებოდა ავათ არ იყო აბა რატო ლაბარაკობ ხო არა მაინც ესე ხო გეუბნები რომ სადღაც გულის ახლა სადღაც რაღაცა მომხდარა მაგიკერა 1000 და რაღაცა მომხდარა მოყევი ახლა ყველაფერს ახანავაშვილი ხო ასეა საერთოდ ხდება ამნაირ რაღაცა ნუბრაზდები გაჩერდი რას ნუბრაზდები რა შეიძლება ამნაირ ლაბარაკი გაჩერდი ეს ნუაცთენ ამ ხალხს ახარჯებ ხალი არის ხალი და всё მე დიარფერი არ არის ამას არ ჯერა და მე ცოტათი მაინც ჯერა რაღაც რა ჯერა რა გაჩერდი რა საერთოდ მაგრამ თუ ასე არ მოხდებოდა ავადმყოფობით თამთას არაფერი არ დაემართებოდა იმიტომ რომ ჯანმრთელი ინკულერი ხანას და ჩემს ზამოკლავდა რაღაც This gunman, this crazy gunman in Norway, he knocked off he killed how many people? He killed, first he put exploded a bomb in Oslo center, killing 8 people. And then, which is of course more cruel, he killed 69 mainly young kids at the island of Utøya. And he really shot them he killed them one by one. And in my experience, my thoughts, he's insane, this guy. Yes. Obviously. Yeah. Kan dere på bakgrunn av det som skjedde nekte dere or something like that?